ყოლა წმინდაო, დედოფალო ღვთისმშობელ, უმაღლესო წმინდათ ანგელოზთა და მთავარანგელოზთაო, ყოველთა დაბადებულთა უპატიოსნესო, შეუწევნელთა შემწეო, უსასოთა სასოებაო, გლახაკთა შესავედრებელო, წუხარეთა ნუგეშინის მცემელო, შიელთა გამომზრდელო, შიშველთა სამოსელო, სნეულთა მკურნალო, ცოდვილთა ცხოვრებაო და ყოველთა ქრისტიანეთა შემწეო და შესავედრებელო. ქოი ყოვლად მოწყალეო, დედოფალო ქალწულო ღვთისმშობელო, მოწყალებითა შენითა აცხოვნენ და შეიწყალენ ღვთივ დაცული ერი ჩვენი და მეუფება მისი წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია და მართლმადიდებელი პატრიარქი ილია. ყოვლად სამღვდელონი მღვდელმთავარნი, ყოველნი სამღვდელო და სამონაზვნო მწყობრი, მხედართმთავარნი, ქალაქმთავარნი, ქრისტეს მოყვარე მხედრობა და კეთილის მყოფელნი ჩვენი და ყოველნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი სამოსლითა შენითა პატიოსნითა დაგვიფარენ. ევედრე დედოფალო, შენგან განხორციელებულსა ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა, რათა შეგვჭუროს ჩვენ ძალითა თვისითა უძლეველითა ხილულსა და უხილავსა მტერსა ჩვენსა ზედა. ქოი ყოვლად მოწყალეო დედოფალო ღვთისმშობელო, აღმომიყვანენ ჩვენ სიღრმეთაგან ცოდვათასა და მიხსნენ ჩვენ სიყმილისაგან, სრვისა, ცრვისა, ცეცხლისა, მახვილისა, ზედამოსვლისაგან უცხო თესლთასა, ტომთაგან ბრძოლისა, უცნაურისა სიკვდილისა, ზედა დასხმისაგან მტერთასა, განმხრწნელისაგან ქარისა, ყოვლისაგან სიკვდით შემოსილისა წყლულებისა და ყოვლისაგან ბოროტისა დაგვიფარენ. მოგვეც დედოფალო მშვიდობა და სიმრთელე, მონათა ამათ შენთა მართლმადიდებელთა ქრისტიანეთა და განანათლენ გონებანი ჩვენი და თვალნი გულისა ჩვენისანი, რათა ღირს ვცხონდეთ და ღირს ვიქმნეთ ცოდვილნი მონანი შენი, სასუფეველსა ძისა შენისა და ქრისტეს ღვთისა ჩვენისა, რამე თუ მეუფება მისი კურთხეულ არს და დიდებულ თანა და უსაბამოით მამით მისით და ყოვლადწმინდით სახიერით და ცხოველმყოფელი ცულითუ აც დამარადის.